Κάποια κουάρτε τσι μόβατε ο Θεσσαρής να κουάρτε τη Χάγκεβι να Τάμαρα Λαδασούλη, τι τον ογκέτρουις. Με βάρ ძალიან ძალიან μαγαρή ανσάμπλης Θεσσεού Γκορδελας Εύρη, βίτε ძალიან μαμάχο. Ρομάρα, εσύ μη μάρτα. Δες με, άρα φέρει άρα τον ευωτή Ρομάρα. Βάτε μη θάμας μαμάλατε, Ρομάσα της Χέλα ძალიან, αλλά δυσλόχ μη μέσα με τους ελκόμα. Ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ჩემს წინსვლაში, ჩემს წარმატებაში და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მათ. ახლა რაც შეეხება სიმღერას. დათო სვაბოდი, დათო არ ყავს არჩევანზე ჯერჯერობით, მაგრამ მოგვიანებით მომსახურდებას. ჰანგების ხელმძღვანელი, ყვალტეტი ჰანგების. მაგრამ გვეწოდეთ ოთახ ხანში და მერე ერთად შეგისრულებთ სიმღერას, ამდენივე სიმღერას. ესე იგი, რაც შეეხება სიმღერას, სიმღერა როგორც იცით და ვინც არ იცით, გეტყვით, რომ ტექსტის და მელოდიის ავტორი გახლავართ მე. სიმღერა დაიწერა 18 წლის ასაკში, მაგრამ ჩაიწერა ამ ზაფხულს. მაგრამ იდეა, სანამ ეს სიმღერა ჩაიწერებოდა და იქნებოდა დუეტი, გაგვიჩნდა 4 წლის წინ, როცა ლაშა ბათუმში, ბათუმისკენ მიმავალ გზაზე გავიწანი. ესე იგი, დანარჩენ ლაშა გეტყვით. ფაქტიურად მთელი რამე მოგვიწიანო ასახ ესე სიმღერაში ჩასვლა იქნა. მე ნენელობე მივხვდით, რომ ძალიან რაღაცა ერთხანებოდა ხმები ერთმანეთს და მე წამოვიდა ეს იდეა, რომ ერთად რაღაცა სიმღერა ჩაწერა. კი, და შევქმნით ეს სიმღერა, რომელიც მაქვს იმედი, რომ თქვენს გულებშიც ანთებს მზეს. ეხლა კი რაც შეეხება იმას, თუ მე როგორ და საიდან მომდივარ, ასე ვთქვათ, მე მინდა სცენაზე მოვიწვიო თესეუ გორდელა, რომელთან ერთადაც შევასრულებ ბატონი ტარიელ ხარხელაურის ლექსზე შექმნილ ჩემს მელოდიას. ეს არის გოგო, რომელსაც უყვარდა წვიმა.